დაახლოებით ერთი თვე რჩება ადგილობრივი თვითმმართველობის საარჩევნებამდე. ოპოზიციის ის ნაწილი, რომელიც არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას, თბილისსა და რეგიონებში შეხვედრებს მართავს, თუმცა აქტიურ კამპანიას და პროგრამების წარდგენას 1 სექტემბრიდან გეგმავენ. ამ დრომდე დაზუსტებით არ არის ცნობილი არჩევნებში მონაწილე პარტიის გახარია საქართველოსთვის ლიდერი გიორგი გახარია პირადად თუ ჩაერთვება კამპანიაში, თუ დისტანციურად გერმანიიდან განაგრძობს პარტიის მხარდაჭერას. გახარია როდის ჩამოვა საქართველოში და როგორ და სად გააგრძელებს იმ პოლიტიკურ საქმიანობას, რომელიც ემსახურება ამ ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენას, იქნება ეს აქტიური ჩართულობა საარჩევნო კამპანიაში ფიზიკურად თუ ევროკავშირის ფარგლებში სამუშაო შეხვედრების გაგრძელება, ამას უახლოეს დღეებში საქართველოს მოქალაქეები თვითონ გაიგებენ პირადად გიორგი გახარიასგან. და ითხოვს თუ არა ადგილობრივი ბანკებისგან ანგარიშის გახსნას. დაადასტუროთ ანუ ვართ. მე ერთადერთი რაც შემიძლია კიდევ ერთხელ ძალიან მკაფიოდ დაგიდასტუროთ არის ის, რომ გიორგი გახარია ამ ეტაპზე სამუშაო ვიზიტით იმყოფება ევროკავშირში. როდესაც შენ ამდენი თანხა გაქვს სიძულვილის ენაზე დახარჯული, ამდენი ტრენინგი გაქვს ჩატარებული წლების განმავლობაში, რომ ყველა ერთმანეთს გადავემტეროთ, ყველა ერთმანეთს წებათ აღვიქვავდეთ. როდესაც ლამის ცოფის ვირუსი ჩანერგო ადამიანებში, როდესაც ცოფის ვირუსი ჩანერგა ადამიანებში, ის მერე იმის იმედი ნუღა გექნება, რომ ის მხოლოდ შენტრებს შეუღრეს, შენც შეგიღრეს. იმდენად დაძაბეს სიტუაცია, იმდენად გაამძაფრეს, იმდენად დიდი ფული დახარჯეს ამ სიძულვილის მოქმედებებისა და ენის დასანერგად, უკვე მაგასაც ვეღარ აკონტროლებენ. ჩვენ წინააღმდეგ ხო იყენებენ ყველანაირ ესე იგი არამორალურ ქმედებებს და ასე შემდეგ. ეხლა ერთმანეთის მიმართაც გააგრძელს. რატომ? იმიტომ რომ ესე ასწავლის ურთიერთობა, მათ სხვა ურთიერთობა არ იციან. ევროკავშირი საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს დაუყოვნებლივ შეცვალოს გადაწყვეტილება დამოუკიდებელი სამოქალაქო ორგანიზაციების საბანკო ანგარიშების გაყინვის შესახებ. ამ განცხადებას საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის პრესსპიკერი ავრცელებს. განცხადების თანახმად ამ ორგანიზაციების მიზანში ამოღება ეწინააღმდეგება ფუნდამენტურ დემოკრატიულ ღირებულებებს და ძირს უძღვრის იმ ძირითად პრინციპებს, რომლებსაც ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნები ელიან. რთული არასამთავრობო სექტორი ყოველთვის იდგა საქართველოში დემოკრატიის სადარაჯოზე, დემოკრატიისა, რომლის მთავარი მტერი არის ივანიშვილი და მისი რუსული რეჟიმი, ბუნებრივია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ყოველთვის იყვნენ და რჩებიან ქართველი ხალხის და ქართული სახელმწიფოებრიობის პარტნიორებად და მათი რეაქცია არის ადეკვატური. ჩვენი სრული მხარდაჭერა ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ჩვენ არ მივცემთ ივანიშვილის რეჟიმს იმის შესაძლებლობას, რომ არ აგოს პასუხი იმ თვითნებობაზე, რასაც სჩადიან და რომ საქართველოში აღარ ისმოდეს განსხვავებული აზრი. ევროკავშირის განცხადება არის ძალიან ბუნებრივი. მე სხვა მოლოდინი არ მქონდა, რომ ევროკავშირი სხვა ტიპის განცხადებას გააკეთებდა, იმიტომ რომ რეალურად ისინი ხედავენ თუ როგორ ცდილობს ქართული ოცნება ყველა ბერკეტი გამოიყენოს იმისთვის, რომ მოხდეს კიდევ უფრო მეტი რადიკალიზაცია წინა საარჩევნო პროცესში და ყადაღის დადება სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების ანგარიშებზე სწორედ ამას ემსახურება. ამიტომ ძალიან ბუნებრივი რეაქცია აქვს ევროკავშირის წარმომადგენლებს. ორმაგი სტანდარტების პოლიტიკა ჩვენთვის მისაღები არ არის და ჩვენ რა თქმა უნდა ამას ვერ ავყვებით. არც ერთ სიტყვას არ ამბობს იმის თაობაზე, რომ ტყუილია, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ფულს ხარჯავდნენ, იგივე ევროკავშირის ფულს ხარჯავდნენ საქართველოში რევოლუციური სიტუაციების შესაქმნელად. ჩვენ კონკრეტულ ქმედებებში ვდებთ ბრალს და უთითებთ, რომ ეს ფული არალეგიტიმურად გამოიყენებოდა საქართველოში, არც ერთი გამაბათებული მტკიცებულებება არ მოყავთ და უბრალოდ დეკლარირებას ახდენენ, რომ არა მოხსენით ეს ყადაღა. ეს რომ თქვან მოხსენით ყადაღა, მაშინ და თქვან, რომ ჩვენ ევროკავშირმა სიტყვაზე მივეცით 5, 10, 15 მილიონი ამ არასამთავრობო ორგანიზაციებს და 15 მილიონი დაიხარჯა ამისთვის და არც ერთი თეთრი არ დახარჯულა დესტრუქციული ქმედებებისთვის და არალეგიტიმური მოქმედებისთვის და შესაბამისად გააუქმეთ ეს ყადაღა. მაგრამ ასე არ აკეთებენ.
სიმონეთში უფროსი ლეიტენანტის მუხრან შუკვანის სახელობის სასროლეთზე ათეულის დონის ტაქტიკური სწავლება ჩატარდა. თრთნაში მონაწილეობდნენ წლევანდელთა ეროვნული სამხედრო სამსახურში 6 თვის ვადით გაწვეული წლევანდელები, რომლებიც სამხედრო სამსახურს დაასწავლეთ სარდლობის მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონის შემადგენლობაში გადიან. უსაფრთხოდ რისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადო წვევანდელებს, ოფიცერთა და სერჟანტთა კატეგორიას. დღეს ჩატარდა ათეულის საბრძოლო სროლები, სადაც მონაწილეობა მიიღეს წვევანდელთა ეროვნული სამსახურის 6-თვიანმა ვადიანმა სამხედრო მოსამსახურეებმა. წარმატებით შესრულდა დღევანდელი მოცემული ამოცანა, რის განხორციელებაშიც დაგვეხმარა ჩვენ მიერ გავლილი დისციპლინები, როგორიცაა სამედიცინო მომზადება, კავშირგაბმულობა, საცეცხლე მომზადება და ტოპოგრაფია. ყაზბეგობა 2025 მუნიციპალიტეტის სახალხო დღესასწაულს მასპინძლობს. სტეფანწმინდის სპორტულ მოედანზე საფესტივალო სივრცის მოსაწყობად ტექნიკურ მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. უთრებული დღეა ვზეიმობთ სახალხო დღესასწაულ ყაზბეგობას. როგორც ხედავთ, უკვე აქტიურად მიმდინარეობს სამზადისი. დღის ბოლოს გაიმართება გალა კონცერტი, ჯგუფი ალილოს, ლინდა ადამიანს და ერთი მეოთხედის მონაწილეობით. გალა კონცერტი დასრულდება გრანდიოზული ფეირვერკით. საგარეჯოში 1975 წელს დაბადებული წარსულში ნასამართლევი პირი განსაკუთრებით დიდი ოდენობით კანაფის დათესვა მოყვანის ბრალდებით დააკავეს პოლიციამ. 33 ძირი ამოიღო. გამოძიება 275 პრიმა მუხლით გრძელდება. აფხაზეთის ნომერ 1 საჯარო სკოლა ახალ სასწავლო წელს განახლებულ გარემოში შეხვდება. სკოლის ინფრასტრუქტურას აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე და განათლების სამინისტროს წარმომადგენლები გაეცნენ. მთავრობისთვის უნიშნულოვანესი პრიორიტეტია, რომ ჩვენი მოსწავლეები შეხვდნენ ახალ სასწავლო წელს გაუმჯობესებულ გარემოში. მე მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს მნიშვნელოვანი მხარდაჭერისთვის იმ პროექტის განხორციელებაში, რაც დაეხმარება ჩვენი აფხაზეთის სკოლის ინფრასტრუქტურულ გაუმჯობესებას. აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტრო მთელი საქართველოს მასშტაბით ახორციელებს აფხაზეთის საჯარო სკოლების მონიტორინგს, რათა დეტალურად შევისწავლოთ სკოლებში არსებული მდგომარეობა, რათა ჩვენმა დევნილმა მოსწავლეებმა ახალი სასწავლო წელი დაიწყონ თანამედროვე სტანდარტებზე მორგებულ გარემოში. ვინის სარიელმა მოახლოებულ საკვალიფიკაციო მატჩზე ისაუბრა 4 და 7 სექტემბერს საქართველოს ნაკრები დინამო არენაზე თურქეთსა და ბულგარეთს დაუპირისპირდება. ნიკა კუკერსკერმა კარიერის დასრულება გამოაცხადა და სამწვრთნელო შტაბს შეუერთდა სამუშაოდ. თურქეთი ძლიერი და ამბიციური გუნდია. გვაქვს იმის პოტენციალი, რომ ჩვენს მიზნებს მივაღწიოთ. წარმატების შანსი გუნდს ნამდვილად აქვს. ჩემი აზრით, ფეხბურთელები, რომლებიც ამ საკვალიფიკაციო ციკლში ითამაშებენ, უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ტაქტიკური მონახაზები. ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, თუ როგორ უნდა მივუდგეთ ამ ორ მატჩს. ჩემი ნაკრებში მოსვლის შემდეგ ყოველთვის ვცდილობ ახალგაზრდა მოთამაშეების გუნდში ინტეგრაციას. დიდი ხანია ლომინაძე გამოძახების ერთ-ერთი კანდიდატია. რაც შეეხება აბუაშვილს, მას ახალი გამოწვევა მიეცა მეცში და ამიტომაც გამოვიძახეთ ნაკრებში. სომხებთან ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა, არაერთხელ აღვნიშნე, რომ ჩვენ ყოველთვის ვსწავლოთ ჩვენ შეცდომებზე და ამიტომ თურქეთის თამაშზე ყველაფერი ძალიან კარგად იქნება მომზადებული. ვიმყოფები მიზეზით, რომ თქვენ და ჩვენს გულშემატკივრებს ყველას ვაცნობებ მის შესახებ, რომ საფეხბურთო კარიერას ფეხბურთელის რანგში ვასრულებ. და მინდოდა ეს ყველაფერი, რომ ჩემგან გაჟღერებული იყო პირველი. ცოტა მიჭრის საუბარი, ცოტა ნერვიულობ. განსაკუთრებული მომენტი არის და ახალი ეტაპი იწყება ცხოვრებაში. რაჭაში გემოფესტი მიმდინარეობს. 15-მდე მზარეული სტუმრებს ტრადიციულ და იშვიათ რაჭულ კერძებს თავაზობს. ღონისძიებას გართობითი და მუსიკალური პროგრამა ახლავს. მე მგონი, რომ ყველაზე მეტი ვიზიტორი გემოფესტების დაფიქსირდა ჩემი შეხედულებით რაჭაში უკვე გვიანია თითქმის ბოლოსკენ მიდის პირველი დღე, მაგრამ ათასობით ადამიანი ისევ ადგილზე რჩება, ისევ აგემოვნებს გემოფესტის ახალ კერძებს და სიამოვნებს შექმნილი ატმოსფეროსგან. პირველმა დღემ ძალიან წარმატებით ჩაიარა რაჭაში, კერძოდ ამბროლაუში, ახალ სანაპიროზე. გემოფესტი თავისი დაბადების ადგილზე დაბრუნდა და ბევრი წლის შემდეგ ისევ აქ ახალი გემოებით, ახალი ავთენტური რაჭული გემოებით, ახალ მონაწილეებთან ერთად მასპინძლობს ძალიან ბევრ ჩამოსულს. ემანუელ მაკრონმა ვლადიმერ პუტინი კაცი ჭამია შეადარა და აღნიშნა, რომ ის ავტორიტარულ გზას ადგას.
როდესაც ვამბობთ, რომ ევროპის კარზე კაცი ჭამი ადგას, მგონი ეს აღწერს იმას, რასაც ქართველები, უკრაინელები და ბევრი სხვა ერი ძალიან ღრმად გრძნობენ. მას აქვს ავტოკრატიული გადახრა, რომელიც საერთაშორისო საზღვრების რევიზიონისტულ იმპერიალიზმს ახდენს. საერთაშორისო სამიტებზე ვლადიმერ პუტინის პოზიციებსა და ადგილზე რეალობას შორის სხვაობა აჩვენებს, რამდენად არა